საქველმოქმედო.com აგის მიერ გადარიცხული თანხების თაობაზე დაკითხვები დღეს გურჯაანშიც მიმდინარეობდა. პოლიციის სამართულოში სოფელ ვაჩნაძიანის სკოლის ყოფილ პედაგოგს თამარ ამონაშვილს მოწმის სტატუსით 2 საათის განმავლობაში კითხავდნენ. მასწავლებლის განცხადებით სკოლიდან პოლიტიკური ნიშნით 2 თვის წინ გაათავისუფლეს, რის შემდეგაც დახმარებისთვის ფოდ.com-ს მიმართა. მისი თქმით, თანხის გადარიცხვის შესახებ ინფორმაცია მან გამომძიებლისგან შეიტყო. ამონაშვილი მომხდარს პოლიციის მხრიდან ფსიქოლოგიურ ზეწოლას უწოდებს. ლანჩხუთში კი კომაგის მიერ გადარიცხული თანხის აღება მას ვერ ახერხებს რეჟისორი გიორგი ქურიძე, მას საბანკო ანგარიში დაუყადაღეს. ქურიძეს თანხა ოპერაციისთვის ჭირდება. ის ლანჩხუთის კულტურის სახლის რეჟისორი იყო და როგორც თავად დაცხადებს, თანამდებობიდან ოპოზიციაში გადასვლის გამო გაათავისუფლეს. დაკითხვის შინაარსი ასეთი იყო, რომ მქონდა თუ არა რაიმე ურთიერთობა ქალბატონ კოზიუპა ნატალია ზინუენასთან, რომელიც სახელი და გვარი მე არასდროს არ მსმენია და არანაირი ურთიერთობა არ მქონია. აი ამ ქალბატონს ჩემს ანგარიშზე გადმოურიცხავს თანხა და მე მათი გამძიებლის პირიდან გავიგე, რომ თურმე ჩემს ანგარიშზე $157 იყო გადმორიცხული. ეს ქალბატონი სავარაუდოდ დაპატიმრებულია. ვარ პოლიტიკურად რეპრესირებული, თვლი თავს ამათ ოპოზიციური აზრის გამო გამათავისუფლეს პირდაპირ სამსახურიდან, ამის გამო გამათავისუფლეს, მიმართე კომაქს, ვარ პირველი ჯგუფის ინვალიდი.